어디에? 응, 나 있지. 너무 좋지 않냐고 신호이고. 그럼 난 호텔이지. 만칸에 비싸다리야. 만칸에 막을라 있어. 어떻게 나오는가? 드라나 있나 보다. 라운드 아웃 나지 마운다. 시작하고 오래. 이쪽 어디? 아우! 로고 리죠. 이스나 아우 가이다. 아우 이스나 헤리 팀워드. 사간즈로 팀워드. 이제. 어디 뭐데? 아우 란츠크이안이. 아우 란츠크이안. 에스라 이거 또. 안돼. 다 했다 봐. 이스미 체미 오케이 아 왜 이렇게 주나 왔다라 주나 오르네 왔다라 그만 가네 본다 이거부터 아빠 어쩌고 있었어 기요 아버지 인지 아 기요 몇 갔어 에스 왜 제일 몇 갔어 아무 없이 체험 시켰네 그 신호 니나 비 왔다 왔다 이거 에테티 로자 왔다 이다운아슈리와타라 알아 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 뭐까지 불초 불초 나 먹어 어디다 오빠 에가리 막다 기다래 아 가다 알아 잠깐 이거 마스크메 이거 이게 다 다 가다 막대라 아 그럼 마인 사우디기 아 뭐야 지금 먹기 좀 소디야에 마라리 아빠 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 어이자 어이자 어 미안 이자 먹어 마 아키나 왜 이렇게 더 그대 비호 자 어디 아 에스 라샬리쇼 상가사게비야 자 어디 갔지 어이자 어이자 어디 갔어 어디 갔어 어디 갔어 에티 짬이 에티 짬이 뭐디 뭐데 어디 왔어 오구래 아봐 자위다 아우 가이지다 아빠우 아빠 어디 가? 가라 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 어디 아치르니까 아 마카네사 고레베 롤 와이 미아프트 그대 밑에 가만히 미아프트 가이라 비쪼 가이라 아우 갔다 와디 신이 어다이 그래 차오드 에르티 같이 이러다 볼래 에르티 에르티 같이 다 볼래 차오드 트라 프로스토 에세 차 이 짜이메 먹구다 까이라 비쪼라 마카메스와 고래
ეხა ჩვენ დავაგოროთ. ხა ხარ? ჰა? ხაში ხარ? ხო. გამოდაბლაეთ ბიჭონა. გამოვარ, ამასა და ხარ, მოდი რა შეფა. მოდი ერთი აგას ფათო ერთი მოდი და სადა ხარ? აა, ვეღარ, ვეღარ, ცოტა თუ გადარჩა გიო. მოკვდიო. აა, ეს დია, სადა ხარ, ვა? ამოყავი თავი. მიტი მოკალი ჩახჩი. დანა და დან. მიტი მიტი მოკალი ბიჭო. აუჩ. ქულა გამიმარჯვე. გამიმარჯვე ბიჭო. აუ რახელი გამიმარჯვე ბიჭო. რახელი წააგეთ, რახელი წააგეთ. ვაჩ. უფა, кай, ოцо. ა, მალე ხლა. აბა დეშვით ხლა, მიდი. რომ ხლა ის არის ჩე. ტრამპელის მოკალი, მოკალი, მოკალი. ეკრე. გადავარჩინე ჩემი ძლი. ეს რითიმო, ეს რითიმო, ეს ბიჭო ამას შეხედეთ. გიო. ჩადი შენი. მიიღა დარჩა. გიო ناشვილი, აი გიო, გიო, გიო. ვერა გურებ. ვერა გურებ, გაგი გესო, რაზრა მაგის აგურებო. ფაშშება გიო. ვას გავცი რა საკეთებს ახლა ეს მაგრამ. ვაფშე არა ჩა, სად არის ე? უხშენი. წამო ფეხი დავიდეთ ბრა, წამ. სტარავს, სტარა კარა. ორი და სუმერა, ისუმე. სიერი მაიჩა. ისუმერა. ის ჩერტი რა ჩეულები მუხედი. და სერიოზულად მომწავა. აი ეს ერთი ხარ და ეგ არის. ხლა ბიჭო მოდი ვარ ტეოცით, სიო. ჩათალე ორივენი ტროპები ხართ. მალადიც წავა. აბა აბა ნახო ეს ექვსე რაუნდია. ვა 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 რაღაც სერიოზულია. წავიდა ტეოც შეიძლება რა წავედ. ვახშენი ე გამოშვი ჩემკენ. ო კლიენტი მე ჩამიჭდა თო მაგაზე რა დავე. ვაუ თუ ora te pillava kai to gadavardi toriveni au tsvas chavardi meno kanara gadavikole tsashi gadav gadamodi brat gadamodi amas tsashi miukhidot modi au davinakhi chavardi ha tseli davardi da au ana ekhla is chamo var chamova da bla nakhia ra ვინა? შენა. დაბლა. დაბლა არის? ო, მოდე. მოდი ახლა. მოდი ახლა. ეხა ორი დაქოს.
მოკდი. ეხა იმას ვიზამ. აუ, აი. რატაა? პოინტს მოკალით, ბიჭო. ორი ეცინა ხე რა. აუ, ის როგორმა გამოცურა ეგრე დამეხლა რა. მაგარი, ოჩე. ა მაინ წააგეც მაურაგი. მიდი რამე ისა. ეხლა სხვას სხვას გამოგზავნე. ვა, მეტაგიორი, ონა მეტაგი, ონა შვილი ვართ, ო. ზნაკით მოვიგეთ. აბარაც, ვაო. ზნაკალე წააგეთ რა. ზნაკი ჩვენია ეს ხელი. ოღონდ რა, მე აქ მაყვი ინცეცია მამ. წავიდა გიო. არე ხე. წავ ერთად გავიდეთ ე. ო ისრიან უკვე ისრია. აჰა. ვაიმე! კაკაური ძემოხსნათო. ოპა, სორი. მოკალი? ორივე. საღო. ისაც მოკლა. ისაც მოკლა, ბიჭო. ქეთაო. ისთანაგა, პროსტა ვისთანაგა გცაკმე რა გიო რა. პროსტა. არიცან ახლა. კეთილი წაგები. ჯერ წაგების წაგებაზე ლაპარაკი ხარ თა ისეთი სანათქვამია მაგრამ. წინ კიდევ არის. მეორე რაუნდი, სამი არის. სამი? თუ ახლა მოკლეს იმათ. მან ჩვენ მოიგებს. აბა გამოდით. გამოდეთ. მოდია. მოკდა. მოკდა. აჰა. აჰ, შენ სადა? ვინ მოკლა? ვინ? უყურე, უყურე მოკდება ეხა. ოპ, აუ. აუ, რაცილედო. მოდე. აუ ეს აიდან მოდის ახლა. იმდა სიმებს. მე დიდი კაკაურიზე. მიდი შენ შეგეძლია. ხოვე, ბიჭო მოყალი. ეგრე მომხების კეთება. გვიარ მომხვია, გვიარ მომხვია. აი, ჯი, გორი, ორივე მე მოყალი, გიო. ხსოვ. შენ რაღაც ცოტა და ერთ-ერთი ხელი დაუთხოთ. კაი, ახლა დაუთხოთ, დაუთხოთ, კაი. აჰა. ამ ერთხელ ზაგითმოთ, აა ძმაო, კაი. კაი ეგიო. აა მესურთ, ე, გიო. მომკალი, მოდი, აბა. მოდი ძმაო, მოდი მომკალი, აბა, მიდი. გადავრჩი. ავიღოთ პროზისფერი მანქანა და წავიდა. მოკლეს კიო? არა. ვაი მე. მიდი, მიდი გაგაურიზე. ქანამ ჩო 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 ნემესია ნემესი ოო ვა ვიღაცა გადავარდა ჩაო კოკო ოო ოდრო დიო დავა ხარცმა ე აუ იმენა გიო რა შეესრო და გამწარებული საწავიდა ჰა აუ რა მომენტი იყო ბიჭო. აუ ძი. სიგნალი დამოვიწყო სიგნალი. მოდი ეს არის სულ. და შემდეგ გავაგზავნოთ კეთო აღარ ბიჭები.
აბა ვინა ძაუშტო ვინა მოდი ახლა საღებავდა კაი ერთი ყადა ეგ არის მაგრამ არ ვა მე და გიო აბა აა აა მე და კაკაურიძე ვარ თო ჩატალე წაგი კაკაურიძე ხა ჩვენ ვიცით ბრატ ახლა ეს სადეს უკვე ჩვენ ამავით ეს ხელი უეჭვენ და მოვიგოთ მაგრამ წინა ხელიც გეყოფა თქვენ ეს ხელი უეჭვენ და მოვიგოთ მოდეთ მოიგეთ წავიდა პირველი გავარა ხათავს გავრისკავდა გავარა გოგო ბიჭო გაირა იღაცა იძახა აუ გადმო აუ ეს ვაფშე გადმოხტა ჩემი აუ გაირა ой ჩვენი არის მიდი ახლა რა მიდი წავიდე წავიდე მე არის მუხები ახლა ახლა უყურე პროსტა რასოს რა პროსტა მათ ახლა უყურე არა ნე არა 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 მეკუტარა მეკუტარა ჩაო აუ აჰ აპარაც მაო ესე არა უშო რა მიდი აუ გაგვასრო კაკაურიძე გაგვასრო გადმოხტით მიდი ერთ კვეგი ნად ბიჭო მოგე ბაჭე მოგე ბაკი არ გინდა მოიგებთ სადარი თო ხოვრე რაცა რეებს აკეთებს ეს გიო რეებს აკეთებ გიო შენ რაღაც ნერვიულობა გეტყობო ბიჭო ჩაო აუ მოიგე აუ ხეთავსმაო რა აი რას ნიშნავს ცოტა მაღლა დგეხარ მოცოტა და რა ისაა ფეთქე ბიჭო მია ფეთქე პროსტა ეხლა გიო ნაშვის პროსტა ეგ ეხლა გაუვარდა სამით რა. და ეხლა რა გადმოხდე რა? კაკაურიძე. თუ გადმოხდე პარაშუტით. არა, ზევით გადმოხდე და უთხო ჩაგიარეთ გორები. ვეცა წითელი ფერი ა, მოდი. წამო, ერთად გავიდეთ, ერთად წამო. წავიდა. წავიდა ჩვენია ეს ხელი. ა? ა? მე არა იმის. მოვარტი. არა, ვერ მოარ. ჩაო, დაწაო. არა, ბიჭო, არა, კაი რა, კაი რა, კაი რა. იგი კაკაურიძე შენია, მიდი. კაკაურიძე. მიდი ახლა ძმა ვაში მარცხინო. მიდი შენი იმედია. შენი იმედია თლიან ჯეტია ხო ძმა. სენტორნო აიღე მიდი. აუ, წავაგეთ რა. ერთი მაინც ამეწია თო. მიდი. მე შეგიძლია
იდი. ჰაიდი. მერა. ჰაირი. არა. უი. ამ კატო მოხდა. ეს რა კატო მოხდა? უყურე რა, ეს რა კატო მოხდა რა? ბუდი მე დაიწყე. кайра мичу кайра когда ворди ой че нам указа чао какао ах че а рата я хмайц рато гад мохти ха майкс мокдебода да ра ар мокдебода შეიძლება засулипо то а че не гад мохта макрелось აი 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 ეს ხელი ჩვენ უნდა მოვიგოთ. ეს ხელი ჩვენ უნდა მოვიგოთ ცოტა. წარმოტევს გისურვებ, მაგრამ შანსი არ აქვს. წავიდა. ხრა ხრა წაუთხი. ე არის უცე. მალე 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 მალე. ეს ერთი რა გქვია, ეს ერთი რა გქვია. საბისტო. მოიგოთ. აუ გადავარ, აუ ბიჭო. გადავარდი. კაკაურზე გადავარდა ისე. მალადეც. ნახირა, ნახირა სულ უფრო დაავს, მოდი ერთი რა, მოდი ერთი რა. მოდი. ერთი გაი. აბატკუი ჩაო კაკაო. ე ჩაო კაკაო. ცოტა ხალი არის. ხოიც რომ ვერ მომკლავ არა. ჰა. მაგიტომაც გეუბნები მომკალი. რამა? კაი რა. გეთქვა მაინც კაკაურზე რო 4 ისროლაო. აბა ყოს ხო არ უშვი. აუ, კაი რა, წავაგეთ ბიჭო რა, წავაგეთ რა, წავაგეთ რა. ეხა შეიძლება გადავარდნი ნიყავი, კაკაურზე. შეიძლება გადავარდნი ნიყავი, შეიძლება შეხლა შენ მოგეკლა. ო, აბა რა. აი რა ვიდეოს იღებ. ხო, აბა. მე ჩემური. აბა. აუ კაკაურიცე, ვაიმე. წავიდე, წავიდე, წავიდე. შენ და გიო იყავით და მე და კაკაურიცე და მაინც მოგდი. აბაკი. უბრალოდ მარტო იქნები და სამიყო. ჩაო. არა, ჩაო. واخ ارا اوف وي ايش هذا القفيل هو صاغو ما له مكتوب اه بنا بيتك بيجو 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 يس هو قال لي ويد مي اوكو არა, არა, აი რა როცა ისროლე ხლა. კაკაურში. აი რა, აი რა. წავაგეთ კაკაურში. ბრავო, მეტბო. ერთობიდე. ძალიან ცუდა თავედი პროსტორია ხლა. თუკინა კიდე მომ. არა, სივე გარს, ეგარს, ეგარს. არა, არა, არა. ეს თუკინა არ გადაიღო. არა, სივე გარს. ჩემო დასამეთ გემშტოებით მოგეზარდო. და ლაიქე და კომენტარეთ. აი რა საერთოდ დღეს ჩვენ წავაგეთ. აი გიო ნაშვილო. თუ აგეთ. გადაიღავით. ნახვამდის.